მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი დასტა. წითელი და შავი ბრილიანტები და ჯეინ ოსტინის ტარო. თქვენთვის უკვე ცნობილია ეს ორი დასტა. რაზე გვცემს ხოლმე პასუხებს? რა თქმა უნდა, პირად საკითხებზე. Და მოდით შევეკითხოთ, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეხლა, თქვენზე, რას ფიქრობს, მისი განწყობა, მისი ფიქრები, მისი სურვილი და რას აპირებს? მოდით შევეკითხოთ. რას აპირებს და რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? ისიც გავამზადოთ ბარემ, მეორე ჯეინ ოსტინის ტარო. ესე იგი, ვეკითხებით, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? ბოლოს და ბოლოს, რას აპირებს? ნაბიჯს გადმოდგავს თუ არა? რა უნდა, რას ფიქრობს? რა აქვს გადაწყვეტილი? რას გიპირებთ? ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა? ეს ადამიანი ეხლა ამ პერიოდში ცოტარი ხოს გადართულია თავის პირად კი არა და რა ქვია იმას მატერიალურ საკითხებზე. და ალბათ თქვენ სათხართ მის ცხოვრებაში, მის გულში სათხართ თქვენ. ხო, ცოტა რთულად არის საქმე. აქ თქვენ ჩანხართ სევდიანი, რომ არ ხართ კმაყოფილი მისი ყურადღებით, მისი სიყვარულით. თქვენში არის რაღაცა კითხვის ნიშნები, რატო იქცევა ასე, რატომ უფრო ხშირად არ გეკონტაქტებათ, რატომ ხშირად უფრო არ მოდის თქვენ და რატომ არ სურს, რომ უფრო ხშირად იყოს თქვენთან. აი, ამაზე გაქვთ რაღაცა კითხვის ნიშნები. კარგით, გასაგებია. ნახეთ, აი, როგორ გამოიყურება ეს. თქვენი სევდა, მასთან დაკავშირებით. ეს ადამიანი არ არის გამორიცხული, რომ იყოს მიდრეკილი თრობისკენ, სასმელისკენ, მოსაწევისკენ. ყოველ შემთხვევაში, აი, მიდრეკილება აქვს, სურვილი აქვს. მოკლედ, თავის უფალი კაცია. როგორც უნდა, ისე ცხოვრობს. უნდა მოვა, უნდა წავა. აი, რაღაც აი ესეთი ტიპია. მოდით შევეკითხოთ ახლა ჯეინ ოსტინის ტაროს. როგორ დაიწყო ყველაფერი? როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა? შევეკითხოთ აბა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება აი ეს ინფორმაცია, რასაც ვაჟღერებ. რასაც მეუბნება დარო, რასაც მაჩვენებს კარტებით, იმას ვაჟღერებ მეც. ხო, ესე იგი, როგორ დაიწყო ყველაფერი? და აბამნახოთ, შევხედოთ. თქვენ აქ ჩანხართ, როგორ იცით, სევდიანი. ეს ურთიერთობა გამოიწვია სევდამ, რომელიც თქვენ ჰქონდათ გულში. რაღაცა ცვლილებები გინდოდათ ცხოვრებაში. ცვლილებები გინდოდათ და ამ დროს გამოჩნდა ეს პიროვნება. ნახეთ. შეხვედრა. შეხვედრა და დაწყება ურთიერთობის სამიანის გული. ორი არის შეხვედრა, სამი არის უკვე დაწყება. შემდეგ, როგორ განვითარდა ეს ურთიერთობა? როგორ განვითარდა? ასე განვითარდა. კარგი სეირნობა, კეთილი სეირნობა, სასიყვარულო სეირნობა, ფლირტი, მოწონება, სიყვარულზე საუბარი, რომანტიული ურთიერთობა და ასე და ასე შემდეგ. წუთები, ბედნიერი წუთები, რომელიც ერთად გაგიტარებიათ. აი, ესეთი დასაწყისი ჰქონდა თქვენს ურთიერთობას. შემდეგ ვნახოთ ახლა რა ხდება. რა შეიცვალა ამ თქვენს ურთიერთობაში და საით შეიცვალა. ეს არის ორი ინტელექტუალური ადამიანი, რომლებიც მე ვსაუბრობ ახლა აწყოზე. აწყოზე კი არა, და წარსულზე. ორი ინტელექტუალური ადამიანი, რომლებიც ერთმანეთს ჯერ არ უმშღავნებენ ამ გრძნობებს. იყო რაღაც ისეთი ურთიერთობა, საუბრები, ისა ესა, მაგრამ მოგვიანებით გაუმჟღავნეთ ერთმანეთს ეს მოწონება და ეს გრძნობა. ნახეთ, თითქოს ერთმანეთს ვერ სამჩნევთ. თითქოს ერთმანეთი არ მოგწონთ, ისე გიჭირავთ თავი თქვენც და მასაც.
შემდეგ დაახლოვება. დაახლოვებას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ დაახლოვებას. Უფრო მეტი სიახლოვე როგორ ჩანს ტაროს მიერ? Როგორ ჩანს უფრო მეტი სიახლოვე? Ეს უკვე ალბათ უკვე აწყოა, ხო? Აწყოსთვის. Აწყოში. Valetis ჯვარი ამოვიდა, ეს არის დასაოჯახებელი ადამიანი, ან ქორწინებაში ნამყოფი. Ან ქორწინებაში ნამყოფი, ან დასაოჯახებელი, აი ესეთი. Ხო, თქვენი ყურებით მისკენ, როდის დარეკავს, როდის მომწერს, როდის მოვა, აი ასე დაიწყო. Ანუ სავარაუდოდ სავარაუდოდ მან მოგცათ, ესე იგი, მინიშნება კი არა და მისგან იგრძენით თქვენ მოწონება და თქვენ ეს მოწონებაზე უპასუხეთ სიყვარულით. ეს არის უკვე სიყვარული, როცა ქალი ელოდება მის ზარს, მის მოსვლას, მის ნახვას ელოდება. ერთი სული აქვს, როდის ნახავს, ერთი დღე არ უნახავს, ორი დღე არ უნახავს, ერთი კვირა არ უნახავს და ნერვიულობს უკვე. ეს არის უკვე სიყვარული. ნახოთ ამ დროს რას ფიქრობს ის, როცა მასზე შეყვარებულია ქალი. Რას ფიქრობს ის? ნახეთ, არ ჩქარობს. Ძალიან ისე დინჯად იქცევა. გაგვირდებათ, თან სურს თქვენთან შეხვედრა. Რამხელა მოთმინება აქვს არა ამ ადამიანს? როგორი მოთმინებით მოქმედებდა თურმე? Რა საინტერესოა? Რაც შეეხება ეხლანდელ მის გრძნობას, მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ აბა. ეხლანდელი მისი გრძნობა. Როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტები? Მისი ეხლანდელი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი ეხლანდელი გრძნობა დესტრუქციული ენერგიები ამოვიდა. თქვენ ხართ შეყვარებული მასზე, გენატრებათ, ისე გენატრებათ, რომ აი უკვე ნერვიულობაშიც რომ გადადის, აი ეს ისეთი სიყვარულია, ისეთი გრძნობა. მისი მხრიდან არის რაღაც ისეთი კითხვის ნიშნები, ცოტა არ იყოს მესამე პიროვნება გამოჩნდა ქალბატონის სახით. გამოჩნდა მესამე პიროვნება და ოღო, ეს უკვე სამკუთხედი შეიკრა. სამკუთხედი. აბა ვნახოთ ერთი, ვინ გამოჩნდა მის ცხოვრებაში? Ვინ გამოჩნდა? ვისკენ იხრება? აბა შევხედოთ. Მოდით ეს კაცი რომელი იყოს აქ? აი ამას ამოვიღებ, აი ამას. აი ეს იყოს ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Ну ქალბატონებისთვის იშლება. Ხო, ეს იყოს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ესე და ეხლა სამკუთხედზე გავშლი. Სამკუთხედი თქვენ და ის, ვინც არ ვიცით, ხო? Ჯერ, მაგრამ გამოჩნდა რა. თქვენ და ის. Რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ და რა გრძნობები აქვს მის მიმართ? Რა შეეხება მასთან დაკავშირებით, თავისი მეგობრებია უგნებიან, რომ ნუ არ გიღირს რა. არ გიღირს ბიჭო მაგასთან გავლა, მაგის სიყვარული, რაღაც აი ხო იცით როგორ იციან ხოლმე საზმაკაცოში ესე, რომ ერთმანეთს რო ელაპარაკებიან. Ვიზე ფიქრობ და ასე შემდეგ. Ასე რომ აი ეს ვარიანტი თავისმა მეგობრებმა დაუწუნეს, ასე ვთქვათ. Აბა თქვენი ვარიანტი როგორ არის? თქვენი ვარიანტი, თქვენ ვარიანტთან დაკავშირებით მეგობარი ეუბნება, რომ ჭკუას მოუხმოს და იყოს ჭკვიანად. აი ესე ეუბნებიან თავისი ძმაკაცები. ეხლა მე მაინტერესებს, რა აქვს გულში ამ ადამიანს თქვენს მიმართ. თქვენი სახით ეს პიროვნება დაკარგავს ძალიან ძალიან მნიშვნელოვან ადამიანს ცხოვრებაში. ძალიან ერთგულ მეგობარს, სუფთა გრძნობით შეყვარებულ ქალს დაკარგავს ეს ადამიანი თქვენი სახით, თუ ვთქვათ, რამე ეშმაკი შეუჩნდა და გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. ვნახოთ აბა მისი ჩანაფიქრი, რას გიპირებთ? რას გიპირებთ? რას გიპირებთ? ნახეთ, აქ ჩანს ისეთი გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია, თითქოს მოეგება გონს. მისი ახლობლები აქტიურობენ უფრო.
და ეუბნებიან, რომ რას აპირებ, როდის აპირებ, როგორ არის ის შენი შეყვარებული და ასე შემდეგ. აქტიურობენ მისი ახლობლები. არ არის გამორიცხული, რომ ერთ სუფრაზე აღმოჩნდეთ თქვენ და თქვენ თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება და მისი ოჯახის წევრები. ესეც არ არის გამორიცხული. როგორც ახლო გაცნობის მიზნით. Ვნახოთ ახლა მისი ამ პიროვნების ინტერესი თქვენთან ურთიერთობის. Ამ პიროვნების ინტერესი. Ნახეთ, ძალიან გაფასებთ ეს ადამიანი თქვენ როგორც ინტელექტუალურ ადამიანს. Ძალიან გაფასებთ, ხედავს თქვენში რაღაც ისეთ თვისებებს, რასაც სხვაში ვერ ამჩნევს. Ვერ ამჩნევს კი არა და სხვას არ აქვს. Სხვა ქალი უფრო როგორ გითხრათ, უფრო მსუბუქი ყოფა ქცევის ეჩვენება და თქვენ უფრო სერიოზული ხართ. Თქვენი ხასიათები უფრო მოსწონს, თქვენი შეგნება უფრო მოსწონს, თქვენი აზრები მოსწონს. Და მოდით შევეკითხოთ ახლა რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის. Თქვენ დიდი როლი მიგიწვით ამ პიროვნების წარმატებაში. Იცით რა მხრივ, თქვენთან ეს პიროვნება შვიდდება, წყნარდება. Ai ყოველდღიური რუტინული სამუშაოს მერე თქვენი საუბარი მას ამშვიდებს. Ну რაღაცნაირად აი ესე ბალანსდება და მშვიდდება მისი ნერვული ფონი. Და ერთგვარად თქვენ ძალიან აი ამ ხრივ ამ მიმართულებით თქვენ დიდი როლი მიგიწვით მის წარმატებაში. Ზოგადად ემოციური ადამიანია. Ემოციური ადამიანი და ვნახოთ აბა რას აპირებს თქვენთან დაკავშირებით. თუნდაც როგორ ხედავთ მიმდინარე წელს, აბა შევხედოთ. როგორ ხედავთ მიმდინარე წელს თქვენ და მას. Таро, წითელი და შავი ბრილიანტები იშლება თქვენთვის. Როგორ ხედავთ თქვენ მიმდინარე წელს, Таро? Პირველ რიგში ამოვიდა მისი საახლობლო მეგობრები, რომ ურჩევენ რაღაცას, თქვენ ამოხედით, თქვენ ამოხედით ძან ისე, კი ბატონო, მისი მატერიალური მხარე ამოვიდა კიდევ უფრო მეტი წარმატება, როგორც ეტყობა ამ ადამიანისთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსები და კარიერა. Მიმდინარე წელს თქვენთან დაკავშირებით არის სრულიად სიმშვიდე და ჩანს დიდი რომანტიული ურთიერთობა. Გრძნობა, თქვენი ურთიერთობა თითქოს უფრო ჩამოყალიბდა. ჩამოყალიბდა და აქ ჩანხართ თქვენ როგორც ინტელექტუალური საზოგადოებაში გამოსული და მიღებული ქალბატონი. Მოდით ახლა ჯეინ ოსტინს შევეკითხოთ მიმდინარე წელს როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით და ასე დავასრულოთ. თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო მიმდინარე წელს. შევხედოთ. ამოვიდა ისევ ესეთი ორი ადამიანი, ისეთ რა თავის გულის ნადებს რაღაც ხმამაღლა ვერ ამბობს, ვერ გეუბნებათ რას აპირებს. თითქოს თავს კი არ იკავებს და უბრალოდ არ ჩქარობს, თითქოს ეშინია რომ იჩქაროს და რომ გამოთქვას თვითონ რაც უნდა თქვენთან დაკავშირებით. მას ეშინია თითქოს არ ჩაფლავდეს ეს ამბავი, თითქოს არ გაფურჩდეს ეს ამბავი. ხო იცით წინასწარ ლაპარაკი არ შეიძლება ბედნიერებაზე და ამიტომ არ საუბრობს წინასწარ ამ თავის ზრახვებზე. Ну შეყვარებული მამაკაცი ამოვიდა. Შეყვარებული თასების მეფე ამოვიდა. Თასების რომელიც ძალზე შეყვარებულია თქვენზე. Აქ ჩანს ქალბატონი რომელიც დარწმუნებულია რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც თვითონ უნდა და ეს არის გოგონა რომელიც თავისთვის უბრალოდ ფიქრობს რომ და აკვირდება და დარწმუნებულია რომ ეს ურთიერთობა დასრულდება ქორწინებით. ის დარწმუნებულია. Და მართლაც ასე იქნება. მართლაც ასე იქნება, იმიტომ რომ ეს პიროვნება, ნახეთ, აი. უბრალოდ ну, ასე შეიძლება კი. Სამიანის თასები. Სამიანის თასები ეს არის დიდი ბედნიერება. აღმავლობა,
ბედნიერების აღმავლობა, ზევით და ზევით, ხო? უფრო რო ვითარდება და ვითარდება. Აი აქ მე შემიძლია აი ესეთი არკანები ამოვიღო თქვენთვის. Ეს Jane Austen-ის ტაროდან და ესეც ესეც ორი ტულზე ამოვიდა აქ წითელ და შავ ბრილიანტებში. Ესეც ძალიან კარგი ორი არკანი ამოვიდა და Jane Austen-ის ტაროდან ეს. Ai შეგიძლიათ ეს ორი არკანი, ორი დასტიდან აი ეს კარტები დასკრინოთ. Ჯერ ეს. Სწორად მიჭირავს, ხო? Აი ჯერ ეს დასკრინეთ. Წითელი და შავი ბრილიანტების დასტიდან ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. Და Jane Austen-ის დასტიდან აი ეს ორი არკანი, შეყვარებული მამაკაცი, რომელიც ბედნიერებას მოგიტანთ ახლო მომავალში. თქვენ. Ну, აქ შეიძლება კიდევ ესეც დავაყენოთ. ესეც დავაყენოთ, მაგრამ აქ ჩანს მესამე ქალბატონი და ეს არ გვინდა. Აქ უბრალოდ ჩანხართ თქვენ, რომ დარწმუნებული ხართ, რომ იცით როგორი მომენტია და როგორი ღიმილი აქვს ამ ქალბატონს, რომ დარწმუნებულია. Რომ ეს ბიჭი მას ხელიდან არ წაუვა. Გესმით? Აი ეშმაკურად იღიმის, ეშმაკურად, რომ სხვა არ არსებობს მის გარდა. Აი ამ მამაკაცისთვის. Და ეს ამიტომ ესეთი ღიმილი აქვს ამ ქალს და ესეთი ახსნაც აქვს ამ კაცს. Და აი ესეთ ბედნიერებას მოგიტანთ ეს მამაკაცი. Ეს არის კაროლის მეფე, გულის მეფე. გულის მეფე, რომელიც არის ემოციური გრძნობებით აღსავსე ადამიანი, წარმატებული შემდგარი პიროვნება, რომელიც არ ეტყუება. Მოგეთ, აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო, ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, კონკრეტული პიროვნება, რას ფიქრობს, რას აპირებს, რას გიპირებთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწკაბეთ. თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა და როგორ გითხრათ, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება, გამრავლება და ყველაფერი კარგი და ბედნიერება მოსულიყოს თქვენთვის. Როგორც, აი როგორც თქვენს გულს გაეხარდება, აი ისე ყოფილიყავით. მომავალ შეხვედრამდე.